Ადგილობრივი დემოკრატიის სააგენტო საქართველოს კვლევის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პოლიტიკური და საარჩევნო შესაძლებლობების გაძლიერება პრეზენტაცია წარადგინა. კვლევის პირველი ნაწილი მოიცავს საერთაშორისო და ეროვნული კანონმდებლობის აღწერას, რომელიც განსაზღვრავს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პოლიტიკურ უფლებებს. კვლევა აღწერს არსებულ მდგომარეობას და აჩვენებს, თუ რა ღონისძიებებს ახორციელებს სახელმწიფო, რამდენად ადაპტირებულია საარჩევნო უბნები, რამდენად სრულყოფილია მონაცემთა ბაზა და რა ღონისძიებებს ატარებენ შესაბამისი სახელმწიფო უწყებები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პოლიტიკური უფლებების რეალიზაციის კუთხით. კვლევა უშუალოდ გულისხმობდა ჩვენ გვეკვლი ამ შეზღუდულობის მქონე პირებში, ამ განსაკუთრებულად მოწყვეტილ ჯგუფებში, რა ძირითადი, ესე ვთქვათ, დაბრკოლებები და პრობლემები არსებობს იმისათვის, რომ მათი აქტიობა გაიზარდოს პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობის თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობის ერთ-ერთი მთავარი გამოხატულება არის შიშუმპირთა მონაწილეობა არჩევნებში, რაც სამწუხაროდ დღეს და ძველი სტატისტიკური მონაცემების და ახალიც მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან დაბალია მათი ჩართულობის ხარისხი. წარმოდგენილი კვლევა ეღრდნობა პროექტის ფარგლებში ჩატარებული სამი ფოკუს ჯგუფის ანალიზს, რომლებიც ორგანიზებული იქნა იმერეთის სამუნიციპალიტეტში, ქუთაისში, ბაღდადსა და ზესტაფონში და რომელშიც მონაწილეობა 30-მა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა მიიღო. სულ გათვალისწინებული არის სამი კვლევის განხორციელება. ეს არის პირველი ნაწილი. შესაბამისად, პირველი ნაწილი არის უფრო ზოგადი და ითვალისწინებს ერთგვარი ჩარჩოს წარმოდგენას იმ სამართლებრივი აქტების შესახებ, რომელიც არეგულირებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საარჩევნო უფლებებს და პოლიტიკურ უფლებებს. ასევე შესწავლილი იქნა ის აქტივობები, რაც განახორციელა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საარჩევნო გარემოს ადაპტირებისათვის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, და ასევე წარმოდგენილი არის ის პრაქტიკული ბარიერები, რაც შეზღუდული შესაძლებლობის კონე პირებს ხვდებათ არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები აქტიურად არ არიან ჩართული საარჩევნო პროცესებში, თუმცა ქუთაისში ჩატარებული ფოკუს ჯგუფის წევრები ამბობენ, რომ მათ მეტნაკლებად ჩართვის საშუალება გააჩნიათ. წინა საარჩევნო პერიოდში მათდამი ყურადღება იზრდება, მაგრამ პოლიტიკური პარტიები მხოლოდ მანიპულირებენ ამ თემით და არჩევნების დასრულების შემდეგ აქტივობები აღარ გრძელდება. კვლევას გავეცანი, ძალიან კაია, მაგრამ უფრო მეტად შიშუმპირები ითხოვენ ჩართული იყვნენ არჩევნებში და არჩევნების პროცესში. მიზეზები რა არის? ნაკლებად რატო არიან ჩართული? რა მიზეზების და პრობლემების გამო ვერ ერთ? როგორც ყოველთვის არაადაპტირებული სიტუაცია. კვლევის შედეგად გამოიკვეთა პრობლემები: ინფორმაციის ნაკლებობა, საზოგადოებაში არსებული სტერეოტიპები, მისასვლელი გზების, ქუჩების არაადაპტირებულობა, საზოგადოებრივი ცნობიერების დაბალი დონე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მძიმე ფინანსური მდგომარეობა. იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების რეალიზება მოხდეს, მნიშვნელოვანია გარემო იყოს ადაპტირებული იმისთვის, რომ მათ რეალურად შეძლონ ჩართულობა და შემდგომ უკვე მონაწილეობა და როგორც პასიური, ასევე აქტიური საარჩევნო უფლების განხორციელება.